უშკინის ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო საავტომობილო მოძრაობა დღეიდან ორი კვირის განმავლობაში აიგზალება. აღნიშნულ მონაკვეთზე ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე მოძრაობა დაშვებული იყო მხოლოდ სამხრივად თავისუფლების მოედნიდან ბარათაშვილის ხიდის მიმართულებით. 22 საათის შემდეგ კი მოძრაობა სრულად შეიზღუდება. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის შემუშავდება დროებითი მარშრუტი და პუშკინის ქუჩის ნაცვლად მიკროავტობუსები და ავტობუსები ბარათაშვილის მიმართულებით ვაჩნაძის ქუჩის გავლით იმოძრავებენ. მარშრუტებთან დაკავშირებით დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ ინფორმაცია დედაქალაქის მერიის ხელი ხაზით მიიღონ. აგვისტოში მანქანები არის მინიმალური დონე რაოდენობის შესაბამისად სწორედ ამიტომ მივიღეთ ის გადაწყვეტილება რომ მშენებლობას ხელი რო შეეშაროს მაქსიმალურად მოხდეს ხელშეწყობა ამ მშენებლობისათვის ტექნიკის განსადაგებლად ამიტომ შეფერხებები ფაქტიურად არ იქნება.